გორში კიდევ ერთი აიპი დაფუძნდება. გადაწყვეტილება გორის საკრებულო დღეს გამართულ სხდომაზე მიიღო. მერის მიერ ინიცირებულ საკითხს საკრებულო სწავლების უმრავლესობა მხარი დაუჭირა. ნაწილისთვის კი საკითხი გაუგებარი აღმოჩნდა. ორგანიზაცია, რომელიც სულ მალე ჩამოყალიბდება, კონტროლ საბავშვო ბაღებს გაუწევს. დეტალები ნახეთ ჩვენს მიერ მომზადებულ სიუჟეტში. Goris Meris Mier ინიცირებული პროექტი, რომელიც ახალი აიპის შექმნას გულისხმობს, საკრებულოს წევრების უმრავლესობა მხარი დაუჭირა. ჩამოყალიბების შემდეგ ახალი ორგანიზაცია ზედამხედველობას ქალაქში არსებულ ბაგა-ბაღების მუშაობას გაუწევს. სიახლეს დადებითად აფასებს ქალაქის პირველი პირი. ზურაბ ჯირკველიშვილის განცხადებით, ორგანიზაციის შექმნას ადგილობრივ თვითმმართველობას კანონი ავალდებულებს. Ახალი აიპის პირდაპირ კანონი გვეუბნება, რომ უნდა შექმნათ. Tumsa kanoni salsaqat ar gveubneba, rosa autsilebelia, magra motsemuloba, romeli chven gaguachnia, sva gamosavals ar gvazla, sakamondebelo tsvileba droshi ikneba autsileblat da sasabamisat shesadzlebelia mtlianat ganatlebis reformis damtavrebisatus kidev sheitsvalos ragats regulatsiebi, amito naadrevat migvachnia მუნიციპალური სპეციალური გადაყოფილების შექმნა ამ ეტაპზე ეს იგივე საკითხი შეიძლება მოვაგვაროთ პატარა აიპის საშუალებით, რომელიც განახორციელებს კონტროლს ყველამდე დაწესებულებებს. საკრებულოს წევრების ნაწილი, რომელმაც საკითხს მხარი არ დაუჭირა, საკუთარ გადაწყვეტილებას ასე ხსნის. ვთვლი, რომ ახალი აიპის შექმნა ბაღებს წაართმევს დამოუკიდებლობას და მათი მუშაობის ხარისხი აღარ იქნება დამაკმაყოფილებელი და ბავშვებს შესაბამისად ვფიქრობ, რომ ამის გამო აღსაზრდელებს შეექმნათ პრობლემები. იქამდე სანამ საკრებულო აღნიშნულ გადაწყვეტილებას მიიღებდა, საკითხის განხილვა საზოგადოებაში აქტიურად მიმდინარეობდა. ახალი ინიციატივა გორის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გორის მერმა მაჟორიტარ დეპუტატთან, საკრებულოს წევრებთან და საბავშვო ბაღების დირექტორებთან ერთად განიხილა. ჩვენ რაღაცნაირად ცოტა კი არა კარგად გაუგებრობაში მოვხდით და ეს გაუგებრობა აი დღევანდელმა შეხვედრამ რეალურად გაქცა ნორმალური პასუხი, რომ გაერთიანება არამედ შესაძლებელია შეიქმნას აიპი, რომელიც ავტორიზაციას გაუწევს კონტროლს, ანუ ავტორიზაციას აწარმოებს. ვიდრე გავიდა და ეს საკითხი საკრებულოზე, გავმართეთ საჯარო შეხვედრა იმისათვის, რომ საკრებულოს წევრებმა მიიღონ გააზრებული გადაწყვეტილება და მერმა გაგვაცნოს ის თავისი ინიციატივა, რომელიც წარდგა საკრებულოზე, გააცნოს იმ ადამიანებს, რომელსაც უშუალოდ ეხება ეს სიახლე. გორის საკრებულომ დღევანდელ სხდომაზე დღის წესრიგით გათვალისწინებული სულ 15 საკითხი განიხილა. საკრებულოს წევრებმა კი ხმათა უმრავლესობით ყველა მათგანი მიიღეს.